მოგესალმებით. Telekompania Palitra News-ის ეთერშია გადაცემა Newsroom-ი. Მე ვარ კოკა კვირკველია. Მოგესალმებით ჩვენს რადიო მსმენელსაც, ვინც გვისმენს დალღაზე FM 103.9, სადაც ხდება ჩვენი გადაცემის აუდიო ტრანსლირება. დღეს, რა თქმა უნდა, გვაქვს მნიშვნელოვანი დღე, ევროკომისია საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვას ევროკავშირის კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით დასკვნას გამოაქვეყნებს. ამასთან დაკავშირებით თავად ევროპარლამენტში ამბობენ, რომ ყველა წიანსარი ინფორმაცია არის სპეკულაცია, მაგრამ წიანსარი ინფორმაციები ვრცელდება და მთლად არასახარბიელო ჩვენთვის. მოდი ზედმეტი დრამატიზებისგან თავშევიკავებ, იმიტომ რომ ეს მაინც სპეკულაცია. მაგრამ რადიო თავისუფლების ევროპის ბიუროს წარმომადგენელი რიკარდ იოზვეაკი ძირითადად არცდება ხოლმე თავის კულუარულ ინფორმაციებში ეს ბიჭი, როცა ავრცელებს ინფორმაციას, ამბობს, რომ სტატუსი და პირობები უკრაინას და მოლდოვას და შემდეგ სტატუსი საქართველოს ასეთია, ევროკომისიის წინასწარი შეთანხმებაო. მარტივად რომ ვთქვათ, იქ უკვე სტატუსაც მისცემენ და პირობებს მოაყოლებენ, ჩვენ შემთხვევაში კი ჯერ პირობებს გვეტყვიან და ამის შემდეგ სტატუსი იქნებაო. მოკლედ სამუშაო გვექნებაო, ფიქრობ, ნახოთ. დღის განმავლობაში გავრცელდება ოფიციალური ინფორმაცია. რა თქმა უნდა და ბუნებრივია, ყველა ამ ქვეყნის ის მოქალაქე, ვინც ქვეყნის მომავალს უსტად აქ ხედავს დასავლეთში, წინს და ტყივა, ვიღაცისთვის შეიძლება უსამართლოც იყოს, იმიტომ რომ კეთდება შეფასებები, რომ წინ ვიყავით, თუნდაც იგივე მოლდოვასთან შედარებით და არ შეიძლება ამ ტიპის გადაწყვეტილება ჩვენი მისამართით ასე ყოფილიყო, მაგრამ ვიღაცები პირიქითაც იტყვიან მაია სანდოს მონდომებისა და ბოლო ერთწლიანი აი ამ ძალიან ძლიერი გატარებული რეფორმებისა და სამუშაოების შემდეგ იქ მეტი პოტენციალი დაინახეს ევროპელებმა და შესაბამისად მიიღეს ეს გადაწყვეტილება. ნუ მთლად სკეპტიკოსები მაკრონის გუშინ გავრცელებულ განცხადებასაც მოიშველიებენ, ერთგვარ არგუმენტად, რომ კი ბატონო, ჩვენ აყოლაფერი გავაკეთეთ, მაგრამ ეს მაკრონის და აი ამ ტიპის ევროპელი ლიდერების ბრალია, რომ საქართველოს გეოპოლიტიკურად თუ გეოგრაფიულად ესეთი ამაში ძალიან დიდი განსხვავებაა, მაგრამ გუშინ ეს თემა ცირკულირებდა აქედან გამომდინარე, მათ შორის ქართული ოცნების ლიდერების მხრიდან გაკეთდა შეფასებები, რომ ძალიან ცუდია თუ გეოგრაფიულად მიიღეს გადაწყვეტილებაო. რა თქმა უნდა, ცუდი იქნება, მაგრამ არ ამგონია მაინც და მაინც გეოგრაფია იყოს ამ შემთხვევაში გადამწყვეტი. რაც შეეხება გუშინდელ დღეს, რა თქმა უნდა, სამი თემა ცირკულირებდა. პირველი ეს იყო მაკრონის თანხმობა, რომელზეც აგერ გითხარით, მეორე სალომე ზურაბიშვილის შეკრება რიყეზე და მესამე ელენე ხოშტარიას რუსული შემოსავლები. ლევან ლორთქიფანიძე დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი, პოლიტოლოგი. მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა თქვენ. მოგძანებით, რომელი დავიწყოთ, რომელი გესიამოვნებათ ამ სამიდან? თქვენ გძანეთ, თქვენ გძანეთ. ის მაინც თემასთან ახლოს არ არის და მოდი ელენეს თემა გავიაროთ. მე თქვენი პოსტით შემხვდა და აქედან გამომდინარე, მე ვნახე მისი განმარტება მედიასთან გაკეთებული, ეკასთან ნახე თუ ორცდები კვესიტაძესთან. სუსტი მეჩვენა მისი მხრიდან არგუმენტი, რაც იყო წამოყენებული და ამის შემდეგ ვნახე ირაკლი კობახიძის განცხადება ამ თემასთან დაკავშირებით, რომელიც ახლა ხელის დადებით არადებს, ნამდვილად ვერ დავაბრალებ, რომ აგენტობა და აბრალა ელენე ხოშტარიას, მაგრამ ძალიან კაფიოდ გზავნის, ასე ვთქვათ, გზავნელებს, რომ დაინტერესდეს მათ შორის მედია, იმიტომ რომ აქ არ არის მცირე შემოსავლებს ეს საუბარი, მილიონობით რუბზეაო საუბარი და თვითონ გასცენ და გამოიძონ. მე სხვა არაფერს არ ვიტყვი, ხა ბუბა კიკაბიძემ რომ ნაცების აქციაზე რუსულად იმღერა, ამაზე ჩვენ კამპანია არ აგვიტეხიაო, მაგრამ ელენე ხოშტარია, რომელსაც აძაგძაგებს ყველაფერ რუსულზეო, რუსულ ფულს რო იღებსო, ამაზეო რა თქმა უნდა გვაქვს ძალიან ბუნებრივი და ადეკვატური რეაქცია. ეს ის იშვიათი შემთხვევა, როცა კოპახიძეს შეიძლება რომ დაეთანხმო. აი რა სიტყვით თქვენ ამ ნაწილს? კოკა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და სანამ ამ საკითხებზე გადავალთ, ერთ თემაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. აი დღევანდელი დღე ძალიან შავად და მძიმედ დაიწყო თბილისის ერთი ოჯახისათვის. ცნობილი ქართველი ხელოვნებაცოდნე მარინა ხატიაშვილი თავის სამი თვის შვილიშვილთან ერთად დღეს ებრძვის აღსრულების პოლიციას, რომელიც მივარდნილია მის სახლთან და მის გამოსახლებას ცდილობს და ბევრი მემარცხენე აქტივისტი, ბევრი ახალგაზრდა სტუდენტი იქ არის მობილიზებული და ცდილობენ ქალბატონი მარინას და მისი სამი თვის შვილის დაცვას. და ქართულ ოცნებას უნდა წვენოდეს, რომ ამ 10 წლის განმავლობაში ვერ შეიმუშავა პოლიტიკა, რომ აი ეს იპოთეკით დაზარალებული ადამიანები დაიცვას და ისინი ქუჩაში არ დატოვოს და მათთვის საბინაო პოლიტიკა მაინც მოიფიქროს, რომ ეს ხალხი წვიმაში, ქარში და თაკარამზეში ქუჩაში არ დარჩნენ. და მარინას მე წარმატებებს უსურებ აქედან და რაც შემიძლია მეც გულითადაც უთანაგრძნობ და ჩვენ მუშაობთ, რომ წერილები გავაგზავნოთ აქეთ
შეკითხეთ, რომ ოდნავ შეუსუბუქოთ ოფა. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას ახლა. Ну, მე ქალბატონი ელენე ხოშტარიას მიმართ, ასე ვთქვათ, კომენტარებს არ გავაკეთებ, საკმარისად გალანძღეს ეს ქალი, სამართლიანად ჩემი აზრით. მე უბრალოდ მინდა გავამახვილო თქვენ ყურადღება ორმაგ სტანდარტზე, ხო? აი წარმოიდგინეთ ოპოზიციური ტელევიზიებმა, ოპოზიციურ ტელევიზიებს რო გაეგოთ, რომ გია ვოლსკი იღებს რაღაც საჰონორარო დაფინანსებას რუსეთის რომელიღაცა თეატრიდან, ხო? მიწასთან მოასწორებდნენ. გია ვოლსკის ამოჩიჩქნიდნენ, მის ოჯახს ასე ვთქვათ სამზეოზე გამოიტანდნენ, გალანძღავდნენ, ტალახში ამოგანგლავდნენ, ხო? მაგრამ ელენე ხოშტარიას შემთხვევაში ჩუმად არიან, წნარად არიან და მათთვის პრობლემას არ წარმოადგენს ის, რომ სოლიკო ვერცელაძის ასე ვთქვათ ჰონორარებს მილიონობით რუბლის ოდენობით ისინი იღებენ. აი ჩემთვის შემაძრწუნებელი არის ეს ორმაგი სტანდარტი, რომ ვთქვათ ერთ ეპატიება ყველაფერი, მეორეს არ ეპატიება და ეს პატიება არ პატიების კრიტერიუმი გადის სტანდარტი მეორე მხარესაც. ა მაქამდე მივდივარ, ხო? იქ შეიძლება საერთოდ დამა. მაქამდე მივდივარ, ხო? არათუ აღშფოთნენ, საერთოდ არ დამა. და მაქამდე მივდივარ, ხო? და ეს ორმაგი სტანდარტი გადის პოლიტიკურ მიკუთვნებულობაზე. შენ თუ ჩემიანი ხარ, ყველაფერს გაპატიებ და ყველაფრის უფლება გაქვს. შენ თუ ჩემიანი არ ხარ, დაგმარხავ ბოლომდე და მართალი ხარ თქვენ, კოკა, ამას აკეთებს ორივე მხარე, კოცებიც და ნაცებიც. ორივეს ასე ვთქვათ, მორალური სტანდარტი არის ესეთი, ხო? ასე რომ აი ასეთ ორმაგ სტანდარტებში და ასეთ პრობლემებში ხოროფ და ისე ცოტა უნდა რცხვენოდეს ქალბატონ ელენეს, რომელიც ასე ვთქვათ მართლა შტრიხკოდებს დაძდებს მაღაზიაში, რომ მაკარონი არ იყიდოთ იმის რუსეთის გავლით თუ შემოვიდა საქართველოსიო და თვითონ ასე ბინებს ყიდულობს ამ რუსეთის ბიუჯეტიდან გადმორიცხული ბინების ნაწილი არ ვიცი, მაგრამ მართლა საინტერესო თემაა და მე ამიტომ ვახსენ ჩემი ძალიან მოკლე კომენტარი, რომ ცოტა სუსტი იყო მისი მხრიდან გაკეთებული არგუმენტი. შეუძლებელია მე რო აკვირაპარაკო, იცი რა, მე პალიტრი ჟურნალისტი ვარ და პარალელურად ალტინფოდან ვიღებდი ხელფას. ხოსრულიეთ აბსურდი და წარმოუდგენელია. რუბლებში ვერიცხებოდეს ხალხს. წარმოუდგენელია. ხო, მაგრამ ეს ამ ქალბატონის ბიოგრაფიაში არ არის, ხო, პირველი შემთხვევა. აი ჩვენ ვიცით, რომ იგი ხო გირგულიანის მეგობარი, ხო, და აპროტესტებდა სანდრო გირგულიანის კვლელობას, ხო? და სანდრო გირგულიანის კვლელობიდან ერთ-ორ წელიწადში გახდა მინისტრის მოადგილე და ვანო მერაბიშვილის უგშუალო დაქვემდებარებაში მუშაობდა, ხო? აი ვინც იყო ერთ-ერთი მთავარი ეჭმიტანილი გირგულიანის კვლელობის ორგანიზებაში? ეს როგორ არის? როგორ შეესაბამება ერთმანეთს, რომ ვინც მოკლა, ვისი ოჯახისდანაც მოდიოდა ამ ბიჭის კვლელობა, იმის დაქვემდებარებაში მუშაობ, თან იმის მეგობარი ხარ, ხო? არ შეიძლება ორი ბატონის, ორი მეფის მონობა უნდა იყოს ერთი სტანდარტი, რაც ჩვენ პოლიტიკაში ყველა მიმართულებით არის უდიდესი დეფიციტი. კი ბატონო, გადავიდეთ მთავარზე, ხოსტარი არ ამგონი ამ თავარი იყოს ქვეყნისთვის, ამ ქვეყნისთვის მთავარი ის, რასაც ჩვენ დღეს ველოდებით და რატი თვითონ ეს პასუხიც კი გამოწვევებით ახსავსი აქ რა ტიპის პროცესები შეიძლება ამა გამოიწვიოს, ხო? Ну, აქ გვეუბნებიან, რომ ეს იქნება უკრაინის შემთხვევაში და მოლდოვის შემთხვევაში სტატუსი პლუს პირობები, ჩვენ შემთხვევაში კი პირიქით ხდება პირობები, შემდეგ იქნება სტატუსი. დავიწყოთ ამის მიმოხილვით, მნიშვნელოვანი თემა, მე არ მგონია ეს რაღაცა გამოგიტყდები ბოლო 15 წუთში მოვახდინე მობილიზება გადაცემის, იმიტომ რომ სრული დემორალიზება მგონდა, რაღაცა ის უსამართლობის მომენტი მქონდა ნამდვილად, იმიტომ რომ თუ ტრიოა, ტრიო ხარ და ერთნაირად უნდა იყოს მიღებული გადაწყვეტილება, მაგრამ ალბათ ყველაფერს თავისი პასუხი და ახსნა გამარტება მოეძებნება და მე ჩემი გეუბნება გამოსწორებელი ოპტიმიზმი დეკით კოკა, კიცეთი დეკით ჯერ არაფერი არ არის გადაწყვეტილი. რა თქმა უნდა, ეს რადიო თავისუფლების ჟურნალისტი, რომლის გვარს მე ვერ ვიმახსოვრებ, რაღაც იოზვიაკი ძალიან პატივსაცემი და ღირსეული ადამიანია და მან გამოიტანა ამბები, რაც განიხილება შიგნით. და ასე ვთქვათ, ევროკომისიის შიგნით რიგი კომიტეტები როცა იკრიბებიან, სხვადასხვა წინადადებები მოდის. და ამ წინადადებებს ზოგს ხარდაჭერა აქვს, ზოგს არ აქვს ხარდაჭერა. ასე რომ ჯერ მოვიცადოთ. გამოვიდა რაღაც სიგნალი, განხილვა, შეიძლება პირიქით სხვანაირი განხილვებიც იყოს იმ ევროკომისიაში, რომ მოდით მოლდოვაც საქართველოს ასე ვთქვათ კალათაში ხوار მოვახვედროთ და ასე შემდეგ. ასე რომ ჯერ არაფერი არ არის ნათელი. ან სამივეს ერთად ვიცოთ. ჯერ არაფერი არ არის ნათელი. დაველოდოთ ეს ერთი საკითხი. ამიტომ დაშობის დონეზე ვთქვათ მაგას. კი ბატონო, და ჯერ დემორალიზებისთვის ასე ვთქვათ ადრეა საქმე, ხო? რა შეეხება თვითონ აი ამ პროცესს, მე მინდა ვთქვა, რომ საქართველოს ყავს ანტისახელმწიფოებრივი მართველი პარტია და საქართველოს ყავს ანტისახელმწიფოებრივი მთავარი ოპოზიციური პარტია. ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში საქართველოს მართველმა გუნდმაც და ოპოზიციამაც ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ჩვენ ევროპასთან ინტეგრაციის გზაზე პრობლემები შეგვქმნოთ. აი დავიწყოთ საქართველოს ხელისუფლებით, ხო? ეს რა არასერიოზული მიდგომაა? გაბუტვა, მუქარა, ყველაფერს ფარდას ახსნით, ბრაზი, ჩხუბი.
რაღაცა აი პატარა ბავშვივით საქციელი ევროპასთან ურთიერთობის დროს, რასაც ქართული ოცნება იჩენდა. აქეთ შეტევაზე გადასულა ევროპელ ლიდერებთან, ან სრული დუმილი. Сроли думили. Хо, да, а, так сказать, деструкციული განცხადებები, რასაც ქართული ოცნება დაადგა. Хо? Да რაც მთავარია, ხო? გარდა ამ გაბუტვისა, დუმილისა, ჩხუბისა და მუქარისა, ქართული ოცნების პოლიტიკა იყო უმოქმედობა. ჩვენ ყავს ასეულობით დიპლომატი დასავლეთ ევროპაში. ჩვენ ყავს, თქვათ, პოლიტიკური პარტიები, რომლებიც ახლოს არიან ევროპის პოლიტიკურ ოჯახებთან. ვინ მუშაობდა ამ მიმართულებით? Сроли умокмедобда საქართველოს საკითხი არ დგას არც ადგის წეცრიგში არც ეთ ეროვნულ პარლამენტში არც ეთ დიდ პარტიასთან რეზოლუციას იღებს ევროპის პარლამენტი და ქართული ოცნების პარტნიორი პარტია არის იქ სოციალ-დემოკრატიული პარტია და ერთი ადამიანი არ იღებს ხმას ამ რეზოლუციის წინააღმდეგ იმ მოტივით რომ საქართველო დროებით დაიცვას რეზოლუციის შედეგებისგან რასაკეთებს თქვა ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე რომლის უშუალო მოვალეობაა რომ ასე თქვა სოციალ-დემოკრატიულ პარტიასთან დაამყაროს კავშირი რომ იყოს იქ ერთი დამცველი მაინც რომ დროებით გადავადდეს რაღაც რეზოლუციები საქართველოს საწინააღმდეგო რეზოლუციები ხო და რისგან მოგდეს ეს მოდის უმოქმედობისგან არა ინტერესებს მათთვის არ უნდა კონდეს ახსნა ახსნა არის რა იცი რაღაცა უნიათო და გონია რომ შენი უნიათობა შეიძლება პატარა ბავშვი სხვას დააბრალო ან მეორე არის ეს არის გამიზნული პოლიტიკა ხა სალომე ზურაბიშვილის ორი დღის წინანდელი ბრიფინგი რო გავიხსენოთ აი ეს ქრონოლოგიურად ჩამოყვა ხო კი არის გაბრაზებული ირაკლი კობახიძე და გავდა ნაცებისასო მაგრამ ჩვენც ხო გვაქვს ეს მეხსიერება აი ეს ჩამოყვა ბოლო ერთი წლის განმავლობაში ვინ რა გააკეთა ამ ქვეყანაში და ძალიან კონკრეტულად თქვა არც ერთი მაღალი დონის ვიზიტი ქვეყანაში არ განხორციელებულა გუშინდელ ეხა კი ვამბობ დემორალიზება მოახდინა მაგრამ იოზვაკის განცხადება სიმხოლოდ არ მოუხდენია გუშინდელმა ფოტომაც წამშალა როცა იქ ამდენი ადამიანი არის ჩასული და შენთან ასეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიჯნაზე გახად არც ერთი ევროპელი ლიდერი გვერდით რო არ ყავს რთულია სანახავად და ძიმე ჩემთვის აღსაქმელად მაგრამ ახსნა კოკა ახსნათ რატომ არის უმოქმედო ქართული ოცნება რატომ არაკეთებს ის თქვა სერიოზულ საქმეებს რატომ არაკეთებს ის ევროპასთან ინტეგრაციის მიმართულებით ეს არის მათთვის ზედმეტი თავის ტკივილი ევროპასთან ინტეგრაცია არის მათთვის საფრთხე რო ისინი ეს ერთპიროვნულად არ იქნებიან ძალაუფლებაში მათ მოუწევთ თქვა რაღაც კომპრომისზე წასვლა პროკურატურასთან მიმართული პროკურატურის მიმართულებით მოუწევთ სოციალური კანონმდებლობის ცვლილება და შეიძლება ამან მათ ფინანსებს შეუქმნას საქმე საფრთხე მათ მოუწევთ თქვა კომპრომისზე წასვლა სასამართლოს საკითხზე რომ მურუსიძის ხელში არ იყოს ეს სასამართლო და რაღაც შეიცვალოს და თავისი კომფორტის ზონიდან გამოდიან იმიტომ რომ ევროპას აქვს მოთხოვნები ევროპას აქვს თავისი თამასა ამ თამისის დაკმაყოფილებას უნდა მუდმივი მუშაობა და აღარ იქნებიან ესე გაჯერჯილებულები და ესე კარგ მდგომარეობაში და მხოლოდ ნაციონალებთან დისკუსიის პირობებში და არ უნდა თაკედან გამოსვლა. ამიტომ ეძებენ ისინი განტევების ზვაც და თავის დანაშაულს ყოველთვის აბრალებენ. ვიღაცა იმას კერსტიკალი ურანს, ვიღაცა იმ დეპუტატს, ნაციონალებს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ყოველს თავისი ბრალი აქვს, მაგრამ თავარი პასუხისგებლობა შენ გეკისრება. თავრობას თუ შენ მართლა გინდა ევროინტეგრაცია, ლოკოკინის ქარხნებს კი არ უნდა ხსნიდე წილკანში. ეს რა სამარცხვინო იყო, რომ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ლოკოკინებს აშენებს წილკანში, მაშინ როდესაც უნდა იყოს გადებული იმაზე, რა ქვია, ევროპის იმაში, რა ქვია, დნებს არა მხოლოდ ბრიუსელში არის რამდენიმე ცენტრალური წამყვანი ქვეყანა ესპანეთი საფრანგეთი გერმანია იტალია იქ უნდა იყვნენ ესენი და ესენი დადიან წილკანში ხო აი ეს არის პოლიტიკის შედეგი მაგრამ აქვე უნდა აღნიშნოთ სამართლიანი მაშინ გამიზნული თუ ეს არის რაღაცა უცხო ეს არის ძალაუფლების დაცვა კოკა ისინი იცავენ თავის ძალაუფლებას და თავის კომფორტს მათ არ უნდათ რომ გამოვიდნენ სერიოზული პოლიტიკის ასპარეზზე. აი ხა შეიძლება მას არ უნდა სერიოზული რეფორმები, მაგრამ ნახეთ რას როგორ დავსვამ კითხვას. როდესაც ხარ ქართული ოცნება, მართველი ძალა და საპირწონედ ყავს ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც აი ნიზეზე არ გამოგელევა რომ არ გააკრიტიკო. ამ პირობებში რატომ არ შეგიძლია რომ შენ იყო ძალიან მაღალი დონის და
არა თუ ასე ებღაუჭებოდე ძალაუფლებას, რომელზეც თქვენ ახლა საუბრობთ, ის ყველაფერი შესრულებული კონდეს და ისედაც მაგარი იქნები მაგაზე. ხო, მაგრამ რატო გეშინია და ის პირადი მომენტი, ხო? მაშინ ვეღარ იქნები მილიონერი, ვეღარ გასცემ თქვათ ისე ტენდერებს საკუთარ ახლობლებზე, მოგიწევს გადასახადებისგან. თემა არ არის, აქ ზუსტად ეს არის გამორჩენა და მილიონების ჩაჭაჭება. არ არის მარტო პოლიტიკური კოკა, არის ეკონომიკური ძალაუფლება. ქართული ოცნება იცავს თავის პოლიტიკურ და ეკონომიკურ ძალაუფლებას და საქართველოს გადაჭეხილა. ოღონდ ისინი იყვნენ ძალაუფლებაში და კარგად. და მეორე მხარეც აღვნიშნოთ, აი ეს ამაზრზენი ოპოზიცია, ხო, ნაციონალური მოძრაობის ყველა სიმწყეში დაამარცხა ნაციონალური. რა დაშავდებოდა, რომ ევროპარლამენტს თქვათ სააკაშვილის გვარამიას მხარდასაჭერი რეზოლუცია მიეღო ერთი თვის მერე. ერთი თვის მერე ემუშავათ ამ რეზოლუციის მისაღებად, როცა გადაწყდებოდა სტატუსის საკითხი. სამართლიანობის თქვათ ახლა სააკაშვილი ნახსენებით კი ერთადერთი ფოტი გამახსენა მხოლოდ. არა, იქ იყო ამაზე საუბრები. გვარამია კიბოდა რომ ქართული მედია დაეცოთ ერთი თვის მერე. აი ეს ერთი თუ ესეთი დრამატულად მნიშვნელოვანი იყო ნაციონალური მოძრაობა. და პირიქით გეუბნება, ერთი თვის მერე დაგეკავებინა, გვარამიაო გეუბნება. რაღა ეხა დამეკავა. ნაციონალი არიან, მაგრამ თქვათ ის არის დესტრუქტიული. არ უნდა საქართველოს ევროპის საქართველოს ინტეგრაცია ევროპასთან, მაგრამ შენ ხო ხარ სახელმწიფოებრივად მოაზროვნე პოლიტიკური ძალა. გადადე ერთი თვით შენი პირადი პრობლემები და შენს მედიასთან დაკავშირებული პრობლემები და მიიღოს ქვეყანამ სტატუსი და მერე გააგრძელე შენი საქმიანობა, მაგრამ მათთვისაც თავარი ღირებულება არის ძალაუფლება. მათაც არ აინტერესებს ჩვენ ევროპის ნაწილი იქნებით თუ არა. თავარია რომ მათ გაუჩნდეთ მეტი წვდომა ძალაუფლებაზე და საქართველოს გადაჭეხილა. ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკაც ესეთია. დადიოდნენ კარდაკარ და მაშინ როდესაც იღებდნენ გადაწყვეტილებას საქართველოს სტატუსთან დაკავშირებით, ამბობდნენ რომ საქართველო არ იმსახურებს ამას. ზუსტად ეს იყო ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკა და აი დაემთხვა ძალა. აქეთ უმოქმედობა, აქეთ გაბუტვა, აქეთ პასიურობა, აქეთ მოქმედება ოღონდ დესტრუქციული და ანტისახელმწიფოებრივი და დაემთხვა ეს ყველაფერი ერთმანეთს და ჩვენ ვართ დღეს ესეთ დღეში, რომ სათუოა საკითხი, მოგვანიჭებენ თუ არა კანდიდატის სტატუსს. როდესაც მაგალითად აი შედარება გავაკეთოთ, ხო? ხო, მაგრამ აქაც მეუბნებიან, აქ ამაშიცაა პრობლემა. შენ შეიძლება ხო თქვენ რომ გადაანაწილოთ, ისე გადაანაწილო პასუხისმგებლობის წილი, ხო? შენი უმოქმედობის გამო გჭირს ეს და ამათი დესტრუქციულობის გამო, მაგრამ ეს უმოქმედო გეუბნება, რომ ჩემი ყველაფერი გაკეთებულია, ხო და არის აგენტოი მიზებზებენ ახალ მაკრონს დააბრანებ. ეგ არის არასერიოზული კოკა. ეგ მაკრონი გახდება საჯილდაო. ხა გუშინ დაიწყო ხო ეს კამპანია და აი გეოგრაფი ჯერ ვერ გავიგეთ. გეოგრაფია ახსენა თუ გეოპოლიტიკა სხვადასხვა. ხო და კოკა ეგ არასერიოზულია. მაგაში მე არ გეკამათებით, ხო? ყველაზე დიდი უბედურება საქართველოში ის რომ ასე იგი საკუთარი თავის მოიმედეობა არ არსებობს. ყოველთვის ეძებენ დამნაშავეს საკუთარი ოჯახის, საკუთარი პარტიის, საკუთარი პოლიტიკური ძალის მიღმა და ერთ შეკითხვას არ სვამენ რომ აი მე რა დავაშავე, მე რა დავაკელი. აი ირაკლი კობახიძე დაუსვამს თავის შეკითხვას, თავის თავს შეკითხვას ოდესმე რომ აი რაღაც შემეშალა. ან ნიკამელია დაუსვამს შეკითხვას საკუთარ თავს რომ აი რაღაც სხვანაირად უნდა გამეკეთებინა. ესენი არიან აბსოლუტური ჭეშმარიტების წარმომადგენლები. გონიათ რომ არიან წინასწარმეტყველები და ყველაფერი ნაბიჯს ვერ დგამენ ვერც ერთი და ვერც მეორე უშეცდომოს. ზუსტად, ზუსტად ყოველი ფეხის ნაბიჯზე უშვებენ შეცდომებს რომელიც ქვეყანას აზარალებს, ჩვენ საგარეო პოლიტიკურ ორიენტირს აზარალებს. ამაშია პრობლემა, თორე ისე გადაჭეხილან ორივენი და ასე ჯანდაბამდე გზა ჰქონია. ამ მომენტშიც ეხა ჩვენ პოლიტოლოგი ხართ და ძალიან კარგად იცით, გასაგებია რომ პოლიტიკოსები განსაზღვრავენ პოლიტიკას, მაგრამ ოფიციალურადაც და ფიგურალურადაც ერთიც და მეორეც არიან პოლიტიკური ძალების ხელმძღვანელები. მათ შემთხვევაში მათ ასე თუ ისე მეტი ბჭყალებში ეპატიებათ, იმიტომ რომ პოლიტიკა სხვა ტიპის სტანდარტი. მაგრამ ხელისუფალი ხა მე აი ამ ნაწილში მინდა გადმოვიდე რომ კობახიძემ შეიძლება თავისი ოპონენტების სალანძღავად საკრიტიკოდ და პირიქით მელია მამაც სალანძღავად საკრიტიკოდ ბევრი რამე იკადრონ და აკადრონ ერთმანეთს და სამწუხაროდ ეს დაბალიდონისათ ეს უკვე გემოვნების თემა, მაგრამ ეს პოლიტიკაა და შენ რო ხელისუფალი ხარ და აქ თეატრულკიანი ხარ, იქ ირაკლი ღარიბაშვილი ხარ და სხვები ხარ, აი აქ მოგეთხოვება საქმე და თეატრულკიანი რო იმედის ეთერში დაჯდება და მეტყვის რომ იცი რა, ყველაფერი მაქვს გაკეთებული და ველ აი ესე უნდა ვიჯდე და ველოდებოდე ხა ევროპისგან პასუხს,
აი აქ მაქვს კითხვები რომ ამას ადგავს ქალბატონო თეა. თორე ყობახიძეს და მელიას რაღაცეებს შეიძლება დავხუთ. აი მაგალითად ერთი საკითხი ამბობე რომ 5 ივლისის მოვლენების საკითხზე სამართლებრივი რეაგირება იყო ადეკვატური, ხო? ჩვენ ნახეთ რომ დააკავეს ლუმპენები. უქონელი ხალხი, გამწარებული ხალხი, აგრესიული ხალხი, რომელიც გამოვარდა, ბრბოდ გადაიქცა და ვინც აი ამ ბრბოს მართავდა, მათ დაუჯერა და გაჰყვა. ის ხალხია დღეს ციხეში ჩაგდებული და უმძიმეს დღეშია და ნამდვილად იმსახურებენ ამ სასჯელს. მაგრამ ვინც იყო მთავარი ორგანიზატორი, ვინც ამბობდა, რომ აბა 500 კაცი, მოდით, წავიდეთ ახლა დავესხათ იქ ოფისს, თითი არ დააკარეს. თითი არ დააკარეს კი არა, არის პრივილეგირებული. არის, ხო, ვერსაჩეს დავიდა ანებეთ, ხო? არის პრივილეგირებული. პარტია აქვს, ტელევიზია აქვს, შემოსავალი აქვს, ფულს აქეთი კი დატრიალებს ნორმალურად. არის ეს ნორმალური რეაგირება იმ საკითხზე, ჩვენ ხო პირდაპირ ეთერში ვნახეთ მოწოდება, რომ ასობით კაცი წამომყევით მე ხა და სამი კაცი დავარბიოთ იქო და შეუვარდეთ ოფისშიო. ამაშია საქმე, ხო? რეაგირება არასრულ ყოფილია. აი ამ ერთ კონკრეტულ საკითხზე. ასე რომ ქართული ოცნება აძლევს საბაბს ევროპასაც. რომ მათ შენიშვნები მოგცენ ჩვენ. ეხა იქ იყო ბევრი აბსურდული დეტალი ჩემი აზრით იმ რეზოლუციაში, მაგრამ იმის თქმა რომ ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ და ეხლა ჯერი თქვენს ყველაზე აი ეს იყო ეს არის ნათქვამი მათ მხრიდან. ეს არის არასერიოზული. აი ხო გითხარით ეხლა დღეს თუ არა ხვალ ეს ყველაფერი მაკრონს დაბრალდება. ნუ გაკეთება პასუხი და მაკრონზე ითქვენ როგორც აქამდე ნატოს ამბავში კი ბატონო თავისი ცოდვა აქვს მერკელსაც და მაშინდელ სარკოზისაც და ვინც იყვნენ საკითხია ჯერია ნატოს ინტეგრაციის ნაწილში, იმიტომ რომ არ უარყოფს ეს ხალი და არ ამბობს რომ არ ვნანობ, იმიტომ რომ მაშინ რეალურად რაღაცა საფრთხე სვათების საფრთხე იქნებოდაო და ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს ეს რაღაცა შემაფერხებელი მომენტი, რომ საქართველოს იცი რა შავზღვას იქეთ არის და ევროპას არ სურს ირანთან საზღვარი სახმელეთო კონდეს, იმიტომ რომ ბუნებაში ვერ ჯდება. არა გვაქვს ირანთან სახმელეთო საზღვარი. ეს აქვს საკუზის ნათქვამი და აქედან გავდა მე ვერ წარმომიდგენია, თურქეთზე აქვს ნათქვამი, რომ ვერ წარმომიდგენია, რომ ევროკავშირის საზღვარი ირანთან თავდებოდესო. ცნობილი გამონათქვამია. და კიდევ ერთი ციტ რის თქმამი და კოკო, აი რა არის სახელმწიფოებრივი აზროვნება? ხო, ბევრი კრიტერიუმი შეგვიძლია ჩამოთვალოთ ჩვენ სახელმწიფოებრივი აზროვნების, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი ცით რა არის, რომ შენ აკეთებ იმაზე მეც ვიდრე გევალება. ხო? აი შენ ხარ ბიუროკრატი, მუშაობ რომელიღაცა სამინისტროში და გევალება ქსეროქსის გადაღება და მეტი არაფერი, მაგრამ ხედავ რომ გვერდით საქმე ფუჭდება. შენ იმ ქსეროქსაც გადაიღებ და იმ საქმესაც მოული, იმიტომ რომ ფიქრობ რომ ეს არის საერთო სიკეთე, ეს არის ქვეყნის კეთილდღეობისთვის, ეს ჭირდება შენი სახელმწიფოს ფუნქციონირებას. თქვათ დავით დაუჯერეთ თია წულუკიანს და ყველაფერი გააკეთეს. მეტია გასაკეთებელი იმისთვის, თუ ჩვენ მივიჩნევთ რომ ევროპასთან ინტეგრაცია არის საქართველოს საგარეო პოლიტიკის უალტერნატივო მიმართულება. და რა გამიწვევს საუბრო ჩვენ სერიოზულ პრობლემებზე ვსაუბრობთ, ყველა დასმაში მართლა საჯულებო. მაგრამ ისევ მათ რო გავყვეთ იმას ვამბობ, თქვათ მეც აი დაახლოებით ასე შეგვიძლია. მეტია საჭირო და არა ის რაც გევალება უბრალოდ. ანუ ასე შეგვიძლია ვთქვათ, დავაბრალოთ მაკრონსაც, მაგრამ სანამ მაკრონს დააბრალებდე, შენ უნდა იყო ფორმაში და შენ უნდა ქონდეს სათქველი, რომ მართლა მაგარი ტიპი ვარ მე და ეხა შენ თუ მაკრონი ხარ და ასე ფიქრობ და ამის გამო მეუბნები უარს, ეს მართლა შენ სიდიზე. და მეორე იქით რა არის, კოკო, პრობლემები, მაკრონსაჯულება არ გივარ გა, კორუფციის თემა გაქვს, მედიაში, სოციალური სისტემები, რომელსაც არ ამბობთ, უსამართლო არ არის. უბინაობა, უსახკარობა, შიმშილი, ბავშვების შიმშილი, სკოლაში ბავშვების უმრავლესობა მიდის ისე რომ შიმშილის გძნობა. სტუდენტები ორი ლარი, სტუდენტებს სახლი არ აქვს და კარიერა აქვს ნორმალური. ამაშია საქმე და კიდევ იცით რისი თქმა მინდა, რომ აი მაკრონის დადანაშაულება, ოლაფ შოლცის დადანაშაულება, მარიო დრაგის დადანაშაულება, ეს არასერიოზულია. ეს ხალხი არის მსოფლიოს ლიდერები. მათ აქვთ გადასაწყვეტი ისეთი პრობლემები, როგორიც არის კლიმატის კრიზისი, როგორიც არის, ვთქვათ, ევროპის აღმოსავლეთში არსებული პრობლემები, დევნილთა კრიზისი, სირიაში რა იქნება, ჩრდილოეთ აფრიკაში რა იქნება, როგორი იქნება, ვთქვათ, ამერიკასა და ჩინეთს შორის ვაჭრობის საკითხები და ამის მიხედვით როგორ ჩამოყალიბებდა ევროპა-ჩინეთის ურთიერთობები. ანუ გრანდიოზულ გლობალურ თემებს წყვეტენ და შენ თუ მათ არ შეახსენე შენი ბედი, შენ თუ არ შეახსენე შენი თავი, ეს
გლობალური ლიდერები საქართველოსზე ფიქრით არ მოიკლავენ თავს. არა ვართ ჩვენ სამყაროს ცენტრი, არა ვართ ჩვენ სამყაროში მთავარი ქვეყანა. ჩვენ ვართ პერიფერია, დაჩაგრული პერიფერია. ჩვენ ვართ მესამე სამყარო სამწუხაროდ. და თუ ჩვენ გვინდა რომ რაღაც ჩვენი პრობლემები აქტუალური გახდეს გლობალური აქტორებისთვის, უნდა შევახსენოთ ეს ყველა ნაბიჯზე, ყველა ეტაპზე, ყველა ინსტიტუტში, ნაციონალური პარლამენტების დონეზე თუ ევროპარლამენტის დონეზე. Да мас არ ვაკეთებთ და ეხა ჩვენით თავისით არ დაინტერესებდა მაკრონი ირდება აუცილებლად მეგობრები და რას ვაკეთებთ მეგობრების დაწილში წარმოუდგენელია ბატონო ეს კიდევ ერთი სიბრაზისა ესე რომ გახრჩობდეს იმის მიზეზია ერთ-ერთი რომ ქვეყნები რომლებიც ტრადიციულად იყვნენ ევროკავშირში შენი ინტერესების გამტანი და ძალიან მაგრაგიცავდნენ და მეგობრები იყვნენ ეს არის ბალტიისპირეთის სამი ქვეყანა და პოლონეთი დღეს გიჟიმანტასებს ეძახი ფოტიგას ვიღაცას ეძახი ნაცს ეძახი კიდევ ვიღაცას ვიღაცას ეძახი კუბილიუს გადა არ ვიცი აი წარმო ხვალ რასაკეთებ და რაც მთავარია ქვეყნის ჩამოთვლილი ადამიანები არ წარმოადგენენ ამ ქვეყნას ჟიგიმანტას პავილიონისი და ფოტიგა არ არიან ამ ქვეყნის მთავარი გადაწყვეტილების მიმღები. მთავარი გადაწყვეტილების მიმღები არის გიტანას ნაუსედა. როდის იყო ბოლოს ვიზიტად საქართველოს წარმომადგენელი გიტანას ნაუსედასთან? როდის იყო თქვათ კერსტი კალიურანთან ჩასული ჩვენი ლიდერი? მარიო მორავეცკი, მარიუშ მორავეცკი აქრო ჩამოვიდა, კი გაუხსენით ის უსუფაშვილს რო გავდა ლეხკაჩინსკი, ის ძეგლი, მაგრამ იმის შემდეგ რა მოხდა ამ საკითხში? ისე იმპერიოდში სამი ერთად იყვნენ, პრეზიდენტი, პრემიერი და პარლამენტის თავმჯდომარე. კი ბატონო, მაგრამ აი ისა იმათთან არის ურთიერთობა თორე ევროპარლამენტში ვიღაცა რაღაცას იტყვის და შეიძლება ვიღაცას გაუბრაზდე იკუბილიუსი არ არის გავლენიანი პირი მაინც და მაინც მაგრამ თავრობები ნაციონალური მთავრობები, ეროვნული მთავრობები, მათთან არის სამუშაო და ამას ჩვენ ვერ ვხედავთ, ხო? არავინ თუ თავისით გვახსენებს ვინმე კეთილინებით, თქვათ გერმანიის ბუნდესტაგში, ან საფრანგეთ თავისინებით რო უყვართ ეს ქვეყანა გვახსენებთ, თორე ჩვენ არ ვახსენებთ მათ თავს. ანუ საქართველოს დიპლომატიის სახე არის წილკნის ლოკოკინები. მე მოუწოდებ საქართველოს მთავრობას მოუწოდებ, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროს ლოგოზე გამოიტანო ლოკოკინა. იმიტომ რომ აი როგორც ლოკოკინა ნელად ადის, ყველა წვიმის დროს იმალება თავის ნიჟარაში, ვერასოდეს თავის მიზანს ვერ აღწევს და ისე რომ შეხედავს საყვარელი არსება, აი ესეთი არის ქართული დიპლომატია და საგარეო პოლიტიკა დღეს. ნელი, დამალული, შიშარა, უფანტაზიო, უნიჭო. და ყველაფერს რო სხვას გადააბრალებს აი ისეთი. არადა ჩვენ გვაქვს სხვა გამოცდილება, ჩვენ ზურაბავალიშვილის ქვეყანა ვართ, ხო? რომელიც პირველი მსოფლიო ომის შემდეგ აი ასეთ პატარა ქვეყანას ხმას აძლევდა ევროპაში. ჩვენ ვართ კარლო ჩხეიძის ქვეყანა, რომელიც საქართველოსნაირ გაწირულდა პერიფერიულ ქვეყანას პარიზის კონფერენციაზე უბრუნებდა სიტყვას. და იწებდა დე ფაქტო და შემდეგ დე იურე აღიარებას ჩვენი ქვეყნისა. გვაქვს გამოცდილება, გვაქვს ნიშნულობა მსოფლიოსთვის. მაგრამ არ მუშაობენ და მე ყველაზე მეტად იცითრისი მეშინია, რომ თუ ამ სტატუსს ჩვენ არ მივიღებთ ქვეყანაში გადავა მთელი ასე ვთქვათ ძალა, სიძლავრე, ენერგია, დესტრუქციული ძალების მიმართ. ვინც თქვათ ზოგიერთი ხანდახან პარლამენტის შენობის შტურზე მუშაობს ხოლმე, გადავა იმ ძალების ხელში, რომლებიც ქუჩაში ადამიანებს დაძდევენ და ცემენ. და პოგრომებს აწყობენ თბილისის ქუჩებში. მათ მოედანზე გადავა ბურთი და ეს კარგს არაფერს არ უქადის ქვეყანას. მანამდე დაიწყება იზოლაციონიზმი. აი რა მოედანს იზოლაციონიზმი ეს თუ გვაქვს გაცნობა მართლა აი თუ ვიცით რა შეიძლება ამას მოყვეს. იზოლაციონიზმის მოედანს ერთი ნაბიჯია რუსეთამდე. ხო, მაგრამ მე მაინც იმედი მაქვს რომ ასე ძიმეთ არ წავა ჩვენი საქმე და უკვე პირობებით თუ შემოგთავაზეთ სტატუსი შესანიშნებელი. შესასრულებელი იქნება ეს პირობები. ხო და უკვე ეს კიდე დამატებითი ბერკეტია ჩვენ ხელში რომ ხელისუფლება გავაკონტროლოთ თუ ოპოზიცია არ გვივარგა სამოქალაქო საზოგადოება არ გვივარგა აი საერთაშორისო სტანდარტებია და იმით გავაკონტროლებთ ხელისუფლებას ხო ასე რომ ეგრე დაღუპულად არ არის საქმე მე მეშინია შიგნით რა მოხდება ქვეყანაში რა ასე ვთქვათ საკვები მიეცემა იმ დესტრუქციულ ძალებს რომლებიც მრავლად ყოფს ქვეყანაში და რომლებიც მზად არიან თავიანთი ძალაუფლებისთვის ამოაყირავონ ქვეყანა და მოკლან ხალხი ცემაში კუჩაში ამაზე წამსვლელები არიან და მე ვფიქრობ რომ აი ბატონი კარლ ხარცერი ბატონი ჰუბერტ კნიშ კელი დეგნანი და სხვა ლიდერები აწვდიან ცნობებს დასავლეთის ქვეყნებს თუ რას გამოიწვევს ეს სტატუსის არმოცება ჩვენთვის და იმედია რომ აი ჩვენს აი ამ სწრაფვას
მაინც ბოლოს დაიმედი აქ. დაინახავენ, იმიტომ რომ აი შევადაროთ სხვა ქვეყნებს, ხო? უკრაინა, რომელიც მიყვარს პატივს ცენ, ხო? ევროპაში არის პირველი ქვეყანა კორუფციის რაოდენობით. კატასტროფა ხდება აი. ჩვენ თუ ერთი ბიზინა გვყავს და ერთი ინკობანაყოფია გვყავს და ერთი მამუკა ხაზარაძე გვყავს, იქ ყველა რეგიონში 3-3 ოლიგარქი ყავს ამ ქვეყანას. მაგრამ ხელისუფლებები იცვლება. ხო, ხელისუფლებები იცვლება, ოლიგარქიული კლანები იცვლება. ეს ფაქტია და ამას წერენ დიდი პოლიტოლოგები. მოლდოვა არის ქვეყანა, სადაც მოსახლეობის 50%-ამდე ეწინააღმდეგება ევროპულ ინტეგრაციას. იქ იგორ დოდონი, პრორუსული ძალები, 80% ითხოვს რუმინეთთან შეერთებას და რუმინეთი კი არის ევროკავშირის წევრი. მაგრამ ნახეთ, იქ არის პრიდნისტროვია, ანუ დნესტრისპირეთის რეგიონი, იქ არის გაგაუზის ავტონომია, რომელიც არის პრორუსულად განწყობილი. და იქ ოპოზიციურ პარტიებს, რომლებიც პრორუსული არიან, აქვთ 30-40% რეიტინგი. არ არის ის კონსენსუსი და ჩვენთან 85% ითხოვს ამას. სრული კონსენსუსია. და მარტო გეოგრაფიის გამო ჩვენი დაჭაგურა იქნება არასწორი. აი 85 ახსენე და ბოლოს ამით ავასრულოთ, ეს თემა გავშალოთ. იშვიათად შეიძლება დაეთანხმო ირაკლი კობახიძეს, მაგრამ რთული არ დაეთანხმო იმაში, რაც მან გუშინ თქვა, გუშინდელ აქციასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ უსამართლობაც კი არ ქვია ამას, წარმოუდგენელია ქვეყანაში, სადაც მოსახლეობის 85% არის ამ მიმართულების მხარდამჭერი, იქ ვერავინ ვერ გაასაღებს, იქ შეკრებილი 300 ადამიანის სამამდე ადამიანის ქვეყნის ერზე განწყობას, აი ვერ გადმოიტანსო. უბრალოდ იყო დაშვებული შეცდომა მისი ორგანიზების ნაწილში და აქედან გამომდინარე ხა იგივე მაგალითად კოკა მორგოში ექნება თუ სხვები, არ ვიცი, ეს პრორუსულად განწყობილი ძალები ვერ მოიყვანენ მაგალითად გუშინდელ აქციას, რომ აი ხალხი 85% ამას გვატყუებენ და თვალშინაცაც გვაყრიან და რეალურად 300 კაცია ამ ქვეყანაში მომხრე ევროინტეგრაციისო. ანუ ამას ამის საპირწონედ ვერ მოიტანო და მართალია. წარმოუდგენელი არ დაეთანხმო. რა იყო გუშინდელი აქცია? რა აქციაც არ იყო მართლა შეკრებას გავდა რაღაცა. ნუ ესე იგი გადაჭარბებული მნიშვნელობას ანიჭებენ ხოლმე ესეთ საკითხებს, ხო? იმიტომ რომ თავიანთ პროპაგანდისტულ ფორმულაში ჭირდებათ რომ ჩასვანეს, რომ აი ცოტა ხალხი მოვიდა და რაღაც. საქართველოს პრეზიდენტმა, რომელიც არ არის პარტიულ პოლიტიკურად აქტიური პირი, რომელსაც არ ყავს თავისი სტრუქტურები, რომ დააორგანიზოს რაღაც ღონისძიებები, ხალხს უთხრა რომ გამოვხატოთ ჩვენი მხარდაჭერა ევროპის მიმართ. ამის პარალელურად გირჩმა ცალკე აქცია გამოაცხადა, ვიღაცამ ცალკე აქცია გამოაცხადა, წყვილიან ცალკე აქცია აქვს, იმას ცალკე აქცია აქვს, დაიყო უამრავი ასე ვთქვათ შეხედულება, ხალხმა ვერ გაიგო, 16-ში მივიდეს, 18-ში მივიდეს, 17-ში მივიდეს, 20-ში მივიდეს. დაუშვა შეცდომა. ხო, არ დაუშვა შეცდომა, ძალიან კარგი დემონსტრაცია იყო, 300 ადამიანი იყო თუ 400 ადამიანი შევიკრიბეთ, არაჩვეულებრივი ხალხი იყო იქ შეკრებილი, თუ არ ჩავთვლით ზოგიერთ საშინელ ადამიანს, ჩემი აზრით, ნოდარ ნათაძე იყო იქ, ლევა გაფრინდაშვილი იყო იქ, გოჩალობჟანიძე იყო იქ, ვახტანგ მაისაია იყო იქ, კარხავცელი იყო იქ, საქართველოსში მაროკოს კონსული იყო იქ. არაჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ შეკრებილები და რაც მეტად გამოხატავთ ჩვენ მხარდაჭერას, ჩვენი საგარეო პოლიტიკური კურსის მიმართ, მით უკეთესია ამ ქვეყნისთვის. ასე რომ ამ მოვლენას კი არა, განწყობის განსაზღვრული ვერ იქნება. განწყობის განსაზღვრული ვერ იქნება და ესაა ირაკლი კობახიძის ქილიკი, რომ აჰა, შენ არ შეგიძლია შეკრება ხალხის. და ერთი ირაკლი კობახიძე მარტო ფულის გარეშე და სტრუქტურის გარეშე შეკრიბოს სამი კაცი. ვაუ, თქვა თუ ვერ შეკრიბა. ეს არისო შეცდომა დაშვებული სალომ ზურაბიშვილის მხრიდან, იმიტომ რომ ჩვენც კი თქვა პარტია, სტრუქტურა, რომელსაც გვაქვს ელექტორალური ნაწილი 10 დღე მაინც დაგჭირდება სერიოზული აქციის ორგანიზაციის ინტერესს. ამ მიტინგის მიზანი ხო არის? თორემ ხოძე კაცი უნდა იყოსო და ეს არ არის ასეთი მილიონობით ადამიანის გამოყვანა ხო არისო ამ მიტინგის მიზეზი? ამ მიტინგის მიზეზი იყო ის, რომ გაჩენილიყო რაღაც სხვა ადგილი, პოლიტიკურად ნეიტრალური ადგილი, პარტიულად ნეიტრალური ადგილი, სადაც ჩემნაირი ადამიანები გამოხატავდნენ თავის დამოუკიდებლობას. და ესეთი ადგილი შეიქმნა, ასე რომ ამაზე ნუნერვიულობენ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ლოკოკინა გამოიყვანს ათასობით ადამიანს, მე მჯერა, ის ძლიერი ქალია და ხასიათის მქონე ქალია და ირაკლი კობახიძე სხვა სანამ გააქილიკებს, ჯერ 4 წალი თანაკლასელი შეკრიბოს სუფრაზე, თვითონ რო გადაუხდის ფულს ბანკეზე, ხო? ვერ შეკრებს და ვერ მოიყვანს, იმიტომ რომ არანაირი ავტორიტეტი ამ საზოგადოებაში არ აქვს და სანამ სხვას სხვისკენ გაიშვეს ხელს, ჯერ სარკეში ჩაიხედოს. მადლობა ძალიან დიდი სტუმრობისთვის. ლევან ლორთქიფანიძე პოლიტოლოგი იყო დღეს ნიუსრუმის სტუმარი. გემშვიდობებით, ნახვამდის.